24 აპრილს ჰორმონების მსოფლიო დღე აღენიშნება. ეს დღე ევროპის ენდოკრინოლოგთა საზოგადოების ინიციატივით დაარსდა და მისი მიზანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება იმ მნიშვნელოვანი როლის შესახებ, რომელსაც ჰორმონები ჩვენს ჯანმრთელობაზე, ენერგიასა და განწყობაზე ახდენენ. რა არის ჰორმონები და რა როლს ასრულებენ ისინი ჩვენს ორგანიზმში? რომელია ყველაზე გავრცელებული ჰორმონალური დარღვევები და როგორია სტრესის გავლენა ჰორმონულ სისტემაზე? ამ ყველაფერზე ჩვენ სტუმართან ენდოკრინოლოგ ნინო გაბიძაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ლექცია მექნება ნამდვილად ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს და მოდი დავიწყოთ მარტივად რა არის ენდოკრინოლოგია და რას იკვლევს, რა ფუნქცია აქვს ჰორმონებს, აი ყველაფერზე რომ ვისაუბროთ დეტალურად. პირველ რიგში მოგესალმებით თქვენ, ჩვენს მაყურებელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ენდოკრინოლოგია არის მედიცინის სფერო, რომელიც სწავლობს ჰორმონებს და ავლენს ჰორმონალურ დარღვევებს ორგანიზმში და შესაბამისად მკურნალობს ამ დარღვევებს. ჰორმონებს ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს ჩვენს ორგანიზმში, დაახლოებით 50-მდე ჰორმონია ჩვენს ორგანიზმში და ისინი წარმოადგენენ ეგრეთ წოდებულ ესეთ ქიმიურ მაცნებს, რომელთაც მიაქვთ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია სამიზნე ორგანოებთან და სისტემებთან და ამით აი ამ ორგანოების ფუნქციის განხორციელებას უზრუნველყოფენ. ჰორმონები გამოიყოფა რომელიმე კონკრეტულ ერთ ადგილზე, მაგალითად ფარისებრ ჯირკვალში პანკრეასში საყოველთაო ცნობილი ენდოკრინული ჯირკვლებია და შემდეგ უკვე სისხლის მიმოქცევის სისტემით ხდება ჰორმონების ტრანსპორტირება მათ სამიზნე ორგანოებთან, სადაც ისინი აი ამ ორგანოების ფუნქციის შესრულებას უზრუნველყოფენ. ჰორმონების როლი ჩვენს ორგანიზმში არის ძალიან ფართე. აი დაწყებული იქედან თუ რამდენად ენერგიულები ვართ, როგორია ჩვენი ენერგიულობის დონე, როგორია ჩვენი ძილის ხარისხი, როგორი არის ჩვენი აზროვნების სისხარტე და გაგრძელებული რეპროდუქციული ფუნქციით, ჩვენი ორგანიზმის სასიცოცხლო ფუნქციებით, პრაქტიკულად ყველა ფუნქცია ჩვენი ორგანიზმის კონტროლდება ჰორმონების მიერ. ანუ ესეთი ძალიან დახვეწილი მარეგულირებელი სისტემა არის ერთ-ერთი ორგანიზმის ცენტრალურ ნერვულ სისტემასთან ერთად. ანუ ჩვენ ვიცით, რომ ორგანიზმს რამოდენიმე მარეგულირებელი სისტემა გააჩნია, აქედან უმთავრესია ცენტრალური ნერვული სისტემა და ენდოკრინული სისტემა. ნამდვილად არის ორი უმნიშვნელოვანესი მარეგულირებელი სისტემა. აი, ადამიანურ ენაზე უფრო კარგად რო წარმოვიდგინოთ. აი, ძალიან მნიშვნელოვანია ეგ ჩემი აზრით. სამედიცინო ენა ხალხს ნაკლებად ესმის, ბევრს არ ესმის, სუქს ესმის, სუქს არა. ვისაც ოჯახში იქნიყავს, იმას ესმის და მე ვერ გეგულობ რა გავაკეთო ხა. წარმოიდგინეთ, რომ ჰორმონები არიან როგორც ქიმიური მაცნეები. აი როგორც ძალიან კარგად აწყობილი საფოსტო სამსახური, რომ წარმოიდგინეთ, რომელიც მუშაობს 24 საათი, 7 დღე კვირაში და მუდმივად მიაქვს შესაბამისი შეტყობინებები, რაც უზრუნველყოფს მთელი ორგანიზმის კოორდინირებულ მუშაობას. თუ ეს საფოსტო სამსახური გამართულად მუშაობს, ორგანიზმის ყველა ფუნქცია შესაბამისად სრულდება. თუ საფოსტო სამსახურის მუშაობაში შეფერხება არის, დიახ, ან მიღებული ჰორმონი ვერ აღიქმება, ანუ ვერ გადასცემს ამ ინფორმაციას, ეს ინფორმაცია აღუქმელი რჩება, ან სადმე იკარგება, შესაბამისად ირღვევა ფუნქცია. ესეთი მაკოორდინირებული ფუნქცია აქვს ორგანიზმზე. ბავშვებში კიდევ უფრო მეტი ფუნქცია აქვს იმ თვალსაზრისით, რომ ცენტრალური ნერვული სისტემის მომწიფებას, განვითარებას, ზრდას უზრუნველყოფს. ეს გარდატეხის პერიოდს ეს ადრეულ ბავშვობაში უშუალოდ გარდატეხის პერიოდი, ხო ეს აბსოლუტურად ჰორმონებით კონტროლირებული პროცესია, როდესაც ადამიანი აღწევს თავის სქესით დეტერმინირებულ და გენეტიკურად დეტერმინირებულ სიმაღლეს, აღწევს რეპროდუქციულ ფუნქციას და მთელ იმ ფსიქოსოციალურ საბოლოო სახეს, რომელიც მისი ბიოლოგიური სქესის ადეკვატური არის, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჰორმონალური ცვლილებების შესაბამისად ხდება გარდატეხის დროს. შემდგომ უკვე გარდატეხის შემდეგ ჰორმონები პასუხისმგებელი არიან ჩვენი რეპროდუქციული სისტემის გამართულ ფუნქციონირებაზე, უზრუნველყოფენ გავლენა აქვს ძალიან დიდი ცენტრალური ნერვული სისტემის ფუნქციონირებაზე, ახდენენ გავლენას კარდიოვასკულური სისტემის, ანუ გულსისხლძარღვთა სისტემის გამართულ ფუნქციონირებაზე, ძვლებზე აქვს უდიდესი გავლენა, კანზე, თმაზე და ზოგადად პრაქტიკულად ორგანიზმის ყველა სისტემაზე.
ხო, საინტერესოა, რატომ გადაწყვიტეს მეცნიერებმა, რომ კონკრეტული დღე იყო საჭირო იმისთვის, რომ ეს დღე აღენიშნათ მათ და იყო ალბათ ცნობიერების ამაღლების მიზნით, ხო? აი რა კლიშეები არსებობს ისეთი, რომელიც უნდა დაინგრეს და რეალურად ეგრე არ არის და ეგრე გონია ჩვენ ადამიანებს. რეალურად ცნობიერების ამაღლებას, როგორც თქვით, ნამდვილად ამას ემსახურებოდა ამ დღის დაარსება, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჰორმონები შესაძლებელია ადამიანებისთვის უფრო ვიწროდ ასოცირდებოდეს, ვთქვათ, აი მენოპაუზასთან, გარდატეხასთან და ის მთელი ფართე სპექტრი, რასაც ჰორმონალური ცვლილებები მოიცავს ჩვენს ორგანიზმში, აი მთლიანად აი ამის აღქმა არ იყოს ბოლომდე სრული. ანუ ისეთი გავრცელებული დაავადებები, როგორიც არის სიმსუქნე, როგორიც არის შაქრიანი დიაბეტი, ну, აღარ ვამბობ ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებს, რომელიც უფრო ცნობადობა აქ მაღალი არის, ოსტეოპოროზი, ანუ ეს რეპროდუქციული დარღვევები, უნაყოფობა, ეს ყველაფერი ჰორმონული ცვლილებებთან ასოცირებული პრობლემებია და ის რომ ადამიანებს ჰქონდეთ აი ამის გაცნობიერება. გონია რომ მაგალითად კონკრეტულად უფრო მეტი ან ქალებში არის, ქალბატონებში არის. ამ დროს თანაბრად არის ადამიანები ვართ ორივე და გამომდინარე რა. ორივე თანხდება ჰორმონული ცვლილებები, რა თქმა უნდა. და ამიტომაც აი ამ თვალსაზრისით რომ ცნობიერება უფრო მაღალი იყოს, ცნობადობა სიმპტომების ანუ რას უნდა მიაქციონ ადამიანებმა ყურადღება, თუ საკუთარი ორგანიზმის მოსმენა, სიმპტომების დროული იდენტიფიკაცია, იმიტომ რომ ჰორმონალურ დაავადებებს ძალიან ეფექტური მკურნალობა აქვთ. ანუ დაავადების დიაგნოსტირების და სათანადო მკურნალობის ან ადამიანის მხრიდან ცხოვრების წესში სათანადო ცვლილებების შეტანის შემთხვევაში ძალიან ეფექტურად შესაძლებელია ამ მდგომარეობების მართვა და შესაბამისად ცნობიერების ამაღლება, რომ ადამიანებმა ყურადღება მიაქციონ თავიანთ სიმპტომებს, ექიმთან ვიზიტისას ეს არ უგულებელყონ და ცნობადობა მაღალი ქონდეთ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი დაავადების დროული აღმოჩენის და ეფექტური მკურნალობის საფუძველი იქნება. აი საქართველოს მაგალითზე რომ ვისაუბროთ, რომელი არის ყველაზე გავრცელებული ჰორმონალური პრობლემები? და აი კლინიკაში თქვენთან ყველაზე ხშირად რა ჩივილებით მოდიან? ყველაზე დიდი წილი ჩვენი პაციენტების მაინც მოდის ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებზე. განსაკუთრებით ხშირი ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები არის ქალებში და განსაკუთრებით ხშირია ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითებით მიმდინარე აუტოიმუნური პრობლემები, რომლის დროსაც ადამიანებს აქვთ ხშირად დაღლილობა, უენერგიობა, ცოტა აი დაბინდული აზროვნება ესეთი ჩივილი ხშირად აქვთ პაციენტებს. ცოტა მეხსიერების გავარესება, კონცენტრაციის უნარის გავარესება, თმის ცვენა, კანის სიმშრალე, აი ესეთი ცვლილებები, რომელიც შეიძლება დიდი ხანი აი უგულებელყოფდეს ადამიანს, სანამ მნიშვნელოვნად შემაწუხებელი არ გახდება და შესაძლებელი არის აი დიაგნოსტირებით და მკურნალობის დანიშვნით აი ამ სიმპტომების და მდგომარეობასთან ასოცირებული კიდევ უფრო სერიოზული გართულებების, ვიდრე ეს სიმპტომებია, თავიდან აცილება. ხშირია ფარისებრი ჯირკვლის პირიქით ფუნქციის მომატებით მიმდინარე დაავადებებიც, რომელიც გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე ახდენენ მნიშვნელოვან გავლენას, მაგრამ პროცენტულად ფუნქციის დაქვეითებით მიმდინარე დაავადებები უფრო ხშირია ვიდრე მომატებით. მეორე სიხშირით არის შაქრიანი დიაბეტი. თანამედროვე ცხოვრების წესი ძალიან განაწყობს ადამიანს ჭარბიწონისკენ და განაწყობს შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2-ის გავრცელება დღეს უკვე არა მარტო ჩვენთან, მთელ სოფლიოში ძალიან მაღალი არის. და თქვენ იცით, რომ გლუკოზის რეგულაცია ორგანიზმში ეს ჰორმონი ინსულინის ფუნქცია არის და თუ კი ადამიანს ან ჰორმონი ინსულინის გამოყოფის პრობლემა აქვს, ან ინსულინი გამოიყოფა, მაგრამ მისი ეფექტური მოხმარება ორგანიზმის მიერ დარღვეულია, მუდმივი ჯდომის, ჭარბიწონის, ეს ყველაფერი ხელს უწყობს ინსულინის მიმართ რეზისტენტობის ამის შედეგად, ესეც მიზეზი ხდება დიაბეტის განვითარების და მსგავსი პათოლოგიითაც ხშირად ყავს პაციენტები. რა თქმა უნდა, სხვა ენდოკრინული ჯირკვლების მათ შორის მინდა ვახსენოთ ძალიან მნიშვნელოვანი ჯირკვალი ჰიპოფიზი, რომელიც წარმოადგენს ჰიპოფიზი ეს რომელი? დიახ, ეს ყველაზე დაბალი ცნობადობა აქვს, ამ დროს ყველაზე მნიშვნელოვანი ენდოკრინული ჯირკვალია. რამდენი რამეა საჭირო? ადამიანის ორგანიზმში იმდენი რაღაც არსებობს და ისეთი რაღაცები ხდება, რომ ამის შესაძლებლობა ხშირად ყველაზე მნიშვნელოვანი შენშია და არ იცი. ჩვენს სხეულში არსებული ენდოკრინული ჯირკვლები, ფარისებრი ჯირკვალი, თირკმელზედა ჯირკვლები